საღამოშვიდობის 22 საათზე პირდაპირ ეთერშია საინფორმაციო გამოშვება დღის მთავარ თემებს ნინო თვალავაძე გაგაცნობთ 17 დღის შემდეგ ოკუპირებული რეჟიმის მიერ 22 თებერვალს არჩილ ტატუნაშვილთან ერთად დაკავებული ლევან ქუტაშვილი და იოსებ პავლიაშვილი საქართველოს ხელისუფლების მიერ კონტროლირება ტერიტორიაზე არიან. ისინი ამ წუთებში მცხეთის პოლიციაში იმყოფებიან. ადგილზე უკვე ჩავიდნენ ხელისუფლების, შინაგან საქმეთა სამინისტროს და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენლები. ჩვენი გადამღები ჯგუფი იმყოფება მცხეთაში. რუსუდან დუმბაძე ჩაგვერთვება ახლა ბოლო ინფორმაციით პირდაპირ ეთერში რუსუდან გისმენ. საოკუპაციო რეჟიმის მიერ დაკავებული საქართველოს ორი მოქალაქე ლევან ქუტაშვილი და იოსებ პავლიაშვილი უკვე საქართველოს მიერ კონტროლირება ტერიტორიებზე იმყოფებიან. ისინი ამ წუთებში მცხეთის პოლიციაში დაკითხვაზე არიან. მათ სავარაუდოდ მოუწევთ გაიხსენონ დეტალები თუ როგორ მოხდა მათი დაკავება, ასევე მოუწევთ მიაწოდონ თანამშრომლებს ინფორმაცია ტატუნაშვილთან დაკავშირებით. აქ ასევე იმყოფებიან მინისტრთა კაბინეტის წევრები ქეთევან ციხალაშვილი და სოზარ სუბარი. ისინი დამატებით დეტალებს ინფორმაციას არ ფლობენ, თუმცა აცხადებენ, რომ დაკავებულების და შემდეგ გათავისუფლებულების ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ დროისთვის სტაბილურია და ისინი თავს კარგად გრძნობენ. მათ დაკავებულების გათავისუფლების შესახებ ინფორმაცია დღის მეორე ნახევარში მიიღეს და ისინი ცელოდებიან დაკითხვიდან გათავისუფლებულების გამოყვანას. მე გეტყვით, რომ დაკავებულები საქართველოს მოქალაქეები ახალგორში დააკავეს 23 თებერვალს და ისინი ამ დროის განმავლობაში იმყოფებოდნენ ახალგორის დაბის ტერიტორიაზე. მათ არ ეძლეოდათ არც კონტაქტის საშუალება საქართველოში მყოფ ოჯახის წევრებთან. მათ არ ჰქონდათ საქართველოს მიერ კონტროლირება ტერიტორიაზე გადმოსვლისთვის საჭირო საბუთები. აქამდე ახალგორის საოკუპაციო რეჟიმი აცხადებდა, რომ საბუთებს დაუბრუნებდა იმ შემთხვევაში, თუ გამოძიება დასრულდებოდა, თუმცა გამოძიება დასრულდა თუ არა, ამის ინფორმაცია ჯერჯერობით არ გვაქვს. მე როგორც უკვე გითხარით, ისინი მცხეთის პოლიციაში იმყოფებიან ახლა დაკითხვაზე და უწყების თანამშრომლებს უყვებიან მათი დაკავების დეტალებს. ჩვენ ამ დროისთვის აქ ველოდებით, როდის გამოვლენ ისინი დაკითხვაზე და უფრო მეტი დეტალით მოგაწვდით ინფორმაციას. სავარაუდოდ ისინი მცხეთის პოლიციის შემდეგ წილკანში ოჯახში დაბრუნდებიან. აი აქეთ რა. მე მინდა დაგიდასტუროთ პირველ რიგში, რომ ჩვენი ორი თანამოქალაქე იოსებ პავლიაშვილი და ლევან ქუტაშვილი არიან თავისუფალი. ისინი იმყოფებიან აქ საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირება ტერიტორიაზე. ისინი დღეს გადმოვიდნენ ახალგორიდან და თავს გრძნობენ ნორმალურად. როდის მიიღეთ დღის მეორე ნახევარში? დიახ, თუ ამას ნიშნობა, ის დღეს დატოვეს ახალგორის ტერიტორია და გადმოვიდნენ სწორედ ახალგორის ეგრეთ წოდებული გადასასვლელი პუნქტიდან. ტატუნაშვილთან დაკავშირებით რამის ხომარღვებიან? ამ ეტაპზე ჩვენ არა გვაქვს რაიმე სხვა ინფორმაცია. ფაქტობრივად ცოცხალ რეჟიმში გაწვდით ინფორმაციას და რა თქმა უნდა ყველაზე მნიშვნელოვანი გახლავთ ის, რომ ეს ადამიანები არიან თავისუფალი, ეს ადამიანები არიან უსაფრთხოდ, მათ არ აქვს ჯანმრთელობის პრობლემები და მათ ექნებათ შესაძლებლობა, რომ დაბრუნდნენ საკუთარ ოჯახში. თუ გაქვთ ინფორმაცია რა პირობებში დააკავეს მათგან? ამ ეტაპისთვის მე სხვა ინფორმაცია არ მაქვს სამწუხაროდ, რომელიც შემიძლია გაგიზიაროთ. შესაბამისად, კიდევ ერთხელ ამბობ, ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ პირადად მომეცა მე შესაძლებლობა, რომ მოვინახულო ისინი, გავესაუბრო მდგომარეობის შესახებ და ისინი თავს გრძნობენ ნორმალურად და რა თქმა უნდა ეს არის ძალიან მისასალმებელი. თუმცა თქვენ იცით, რომ ჩვენი მიმდინარე ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, რაც დღის წესრიგში გვაქვს, ეს არის არჩილ ტატუნაშვილის ხედრის გადაცემა ოჯახისათვის და მინდა იმედი გამოვთქვა, რომ ეს საკითხიც მალე მოგვარდება. არჩილ ტატუნაშვილთან ერთად დაკავებული ორი ჩვენი თანამოქალაქე იოსებ პავლიაშვილი და ლევან ქუტაშვილი არიან გათავისუფლებულები. მას მიეცათ საშუალება, რომ დაეტოვებიათ ოკუპირებული ტერიტორია და დღეს არიან მცხეთაში თავის მშობლებთან ერთად გადმოვიდნენ. ამ წუთში მიმდინარეობს მუშაობა იმაზე, რომ არჩილ ტატუნაშვილის ხედრის გადმოსვენებაც მოხდეს
დროულად. სამწუხაროდ ახლა მეტ ინფორმაციას ამ წუთში ვერ მოგაწვდით, იმიტომ რომ ამ წუთში ვესაუბრებოდით ამ ადამიანებს და უბრალოდ შეუძლებელი ამ წუთში უფრო მეტზე ლაპარაკი. მათ რა ინფორმაცია აქვთ, რა ვითარებაში მოხდა, რატომ დააკავეს ისინი, თუ შეგიძლიათ ეს ვერაფერზე ამ წუთში ვერ გეტყვით, იმიტომ რომ რასაც ყვებიან, რაც მათ იციან, ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს საინტერესო გამოძიებისთვის მომავალში და ზედმეტის მისგან თავ შევიკავოთ. ერთი თვალის შეხედვით ბაზმოსოზარ როგორ მდგომარეობაში არიან ეს მაინც გითხარით აი მათ თვითონ კარგად არიან არაფერი არ ჭირთ დიახ, მე შეგახსენებთ, რომ საქართველოს ორი მოქალაქე ლევან ქუტაშვილი და იოსებ პავლეაშვილი ახალგორის ტერიტორიაზე 22 თებერვალს გადავიდნენ და ოჯახის წევრებისთვის და ასევე საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლების მიერ გავრცელებული ინფორმაციით ისინი 23 თებერვალს დააკავეს. ჩვენ ამ დროის განმავლობაში გქონდა კონტაქტი მათ ოჯახის წევრებთან. ისინი ჩვენთან საუბარში აცხადებდნენ, რომ ისინი ხშირად გადადიოდნენ ახალგორში ოჯახის წევრების მოსანახულებლად და მათ რაიმე სხვა განზრახვა არ ქონიათ. ამასთან ერთად ვერსია, რომ ისინი ტერორისტულ აქტს და დივერსიას აწყობდნენ ოჯახის წევრები ამ ვერსიას გამორიცხავენ. ასევე ცნობილია, რომ ლევან ქუტაშვილი და იოსებ პავლეაშვილი ამ ახალგორის დაბაში იმყოფებოდნენ ამ დროის განმავლობაში და მათ კონტაქტი არ ქონიათ ოჯახის წევრებთან და ასევე მათ ცხეთის პოლიციაში მოუწევთ გაიხსენონ დეტალები თუ როგორ დააკავეს და მათ ალბათ ექნებათ ინფორმაცია ტატუნაშვილთან დაკავშირებით თუ როგორ მოხდა მისი გარდაცვალება. ისინი ცხეთის პოლიციაში დღის მეორე ნახევრიდან იმყოფებიან და უწყების თანამშრომლების კითხვებს სცემენ პასუხებს. სწორედ ამ დაკითხვის შემდეგ გახდება ცნობილი თუ რა ინფორმაცია მიაწოდეს მათ უწყების თანამშრომლებს. მე შევეცდები აქ გაგაცნოთ სიტუაციას. აქ იმყოფებიან მინისტრთა კაბინეტის წევრები, სოზარ სუბარი, დევნილთა მინისტრი და ქეთევან ციხელაშვილი. ისინი ასევე ელოდებიან დაკავებულების და შემდეგ გათავისუფლებულების დაკითხვის დასრულებას. ისინი აცხადებენ, რომ მათ ჰქონდათ საშუალება მოენახულებინათ დაკავებულები და შემდეგ გათავისუფლებულები და ისინი ამბობენ, რომ მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია და ისინი თავს კარგად გრძნობენ. სხვა დამატებით დეტალზე მათ ჩვენს რესპონდენტებს საუბარი უჭირთ. მე ვთხოვ ოპერატორს გამომყვეს, რათა ვაჩვენოთ პოლიციის შენობის არეალი. ამ დროისთვის ჩვენთვის უცნობია, როდის დასრულდება მათი დაკითხვა. ისინი სავარაუდოდ დაკითხვის შემდეგ უკვე ცხინვალ უკაცრავად წილკანში ოჯახში დაბრუნდებიან. ოჯახის წევრები აქ პოლიციის შენობასთან არ არიან, თუმცა შესაძლოა ისინი თვითონ შენობაში იყვნენ. ოჯახის წევრები აქამდე აცხადებდნენ, რომ მათ არანაირი კონტაქტი არ ქონიათ დაკავებულებთან და შესაბამისად მათ არ იციან თუ რა ვითარებაში იმყოფებოდნენ ამ პერიოდის განმავლობაში ისინი დაბა ახალგორში. სხვა ინფორმაცია ჯერჯერობით არ გვაქვს. ჩვენ ველოდებით მოვლენების განვითარებას და დაკითხვის დასრულებას და შემდეგ უკვე აუცილებლად დაგიბრუნდებით გამოშვების მსვლელობისას. მადლობა რუსუდან, ეს რუსუდან დუმბაძე იყო და ჩვენ გამოშვების მსვლელობის დროს კვლავ დაუბრუნდებით მცხეთას. ოკუპირებულ ცხინვალში გაურკვეველ ვითარებაში გარდაცვლილი არჩილ ტატუნაშვილის ცხედარი საქართველოს კონტროლირებად მხარეს შესაძლო ორ კვირაში გადმოსცენ. ამის შესახებ ფრონტ ნიუსთან დე-ფაქტო სამხრეთ ოსეთის პრეზიდენტის პრესსამსახურის ხელმძღვანელი საუბრობს. დანა გასიევა ამ ინფორმაციას ექსპერტებზე დაყრდნობით ავრცელებს. ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის წარმომადგენელი ასევე ლევან ქუტაშვილისა და იოსებ პავლეაშვილის შესახებაც საუბრობს და აცხადებს, რომ ისინი დაკავებიდან მალევე გაათავისუფლეს და ქართული მხარის კონტროლირებად ტერიტორიაზე მათ გადასვლას ხელს არავინ უშლის. 22 თებერვალს საოკუპაციო რეჟიმმა საქართველოს სამი მოქალაქე არჩილ ტატუნაშვილი, ლევან ქუტაშვილი და იოსებ პავლეაშვილი ახალგორში დააკავა. 23 თებერვალს კი გავრცელდა ინფორმაცია, რომ არჩილ ტატუნაშვილი გაურკვეველ ვითარებაში გარდაიცვალა. Единственный формат, в котором общаются грузинские власти с нашими властями. საქართველოს ხელისუფლება ჩვენს მთავრობასთან ჟენევის დისკუსიისა და ინციდენტების პრევენციის ფორმატში საუბრობს. ეს საკითხი განვიხილეთ. სამხრეთ ოსეთის პოზიცია ასეთია, რომ არჩილ ტატუნაშვილის ცხედარი ექსპერტიზის დასრულების შემდეგ გადაეცემა ქართულ მხარეს. ეს უახლოეს ხანში მოხდება. უფრო დაზუსტებით თქმა არ შემიძლია. ჩემი ინფორმაციით, რომელიც ჯერ ისევ არ არის დადასტურებული ექსპერტების მხრიდან, ეს უახლოესი 2 კვირის განმავლობაში მოხდება. რაც შეეხება ქუტაშვილს და პავლეაშვილს, ისინი დაკავებიდან მალევე გაათავისუფლეს. მათ გადაადგილებას ხელს არავინ უშლის.
сразу находятся у себя дома. Перемещению их никто не препятствует. არჩილ ტატუნაშვილის საქმეზე ერთობლივი რეზოლუცია პარლამენტში კონსულტაციების შემდეგ იქნება მიღებული. ამის შესახებ პარლამენტის ვიცე-სპიკერმა თამარ ჩუგოშვილმა განაცხადა. მისივე თქმით, შეთავაზებული ორივე რეზოლუცია საერთო სულისკვეთებისაა. ოპოზიცია კი აცხადებს, რომ რუსეთთან პირდაპირი მოლაპარაკების შეთავაზება არასწორია და ამ ვითარებაში საუკეთესო გამოსავალი ტატუნაშვილი ოთხოზორიას სის შექმნა და რუსეთის პასუხისმგებლობის საკითხის დაყენება. ევროპული საქართველო იმედოვნებს, რომ აღნიშნულ რეზოლუციას პარლამენტი ერთობლივად მიიღებს. გამოდის რომ თუ რუსეთი ჩვენ აი ესე გაგვამწარებს, რასაც ახლა შვება, მაშინ ჩვენ შეიძლება რაღაცა პოზიციები დავთმოთ. ეს ფორმულა, რომ თუ რუსეთი შეგვაშინებს, რუსეთი ადამიანებს მოგვიკლავს და გაიტაცებს, მაშინ ჩვენ შეიძლება დავთმოთ ჩვენი პოზიციები და დავიწყოთ პირდაპირ დიალოგზე საუბარი, ძალიან არასწორია. ამ ვითარებაში მთავარი გამოსავალი ეს არის ძალიან მწვავედ ამ საკითხის საერთაშორისო არენაზე დაყენება და იმ სანქციების შემოღება, რომელსაც ჩვენ თავაზობთ ქართულ ოცნებას და მე იმედს ვიტოვებ, რომ ჩვენ შევძლებთ და რეზოლუციასაც ასევე სანქციები იქნება ტატუნაშვილი ოთხოზორიას სანქციები თავრობა და ოპოზიცია ერთობლივად მიიღებს. ეს ის საკითხი არის, სადაც ასთა სხვადასხვაობა არ უნდა იყოს. ჩემი აზრით, ქვეყანამ უნდა შეძლოს და ერთიანი პოზიცია დააფიქსიროს, როცა ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას ეხება საკითხი. ვფიქრობ, რომ რეზოლუცია, ორივე რეზოლუცია, რომელიც არის შემოთავაზებული, არის საერთო სულისკვეთების, კერძოდ გმობს ოკუპაციას და იმ ფაქტებს ადამიანების სიცოცხლის ხელყოფის, რომელიც ამ ტერიტორიებზე განხორციელდა, ანუ შესაბამისად, ჩემთვის პრინციპულად სხვაობა ამ დოკუმენტ შორის არ არის. და დღის სხვა მთავარი თემებით განვაგრძობთ გამოშვებას. ამ წუთებში ძველი თბილისის პოლიციაში ტატიშვილის ქუჩაზე საკუთარ საცხოვრებელ სახლში მოკლული გოგი ხატოევის საქმეზე მისი მეზობლები და ნათესავები იკითხებიან. პარალელურად საგამოძიებო მოქმედებები გრძელდება მოკლულის საცხოვრებელ სახლში, სადაც ამ დრომდე რჩებიან ექსპერტ კრიმინალისტები. გოგი ხატოევის მკვლელობის მიზეზად რამდენიმე ვერსია სახელდება. გამოძიების პირველადი ვერსიით მკვლელობის მოტივი შურისძიება გახდა. ხატოევი მოკლული მისავე სახლში დღეს დილით იპოვეს. ლუკა ხაჩიძე მუშაობს მთელი დღის განმავლობაში თემაზე და უფრო დეტალურად ბოლო ინფორმაციას მოგოწვდის ახლა პირდაპირ ეთერში. ლუკა, რას აცხადებენ დაკითხვიდან გამოსული ხატოევის ნათესავები, რა კითხვები ჰქონდათ მათთან გამოძიებას? ნინო, გოგი ხატოევის ნათესავებისა და მეზობლების გამოკითხვა სამმართველოში ამ წუთებშიც მიმდინარეობს. ნაწილმა უკვე დატოვა საგამოძიებო უწყება, ნაწილი კი კვლავ იკითხება. ძირითადად მათ მიმართ კითხვები შეეხებოდა თუ როდის ნახეს მათ გოგი ხატოევი, რა საქმიანობდა ბოლო პერიოდში და ასევე აქვს თუ არა ინფორმაცია რაიმე კონფლიქტთან დაკავშირებით, ან ჰქონდა თუ არა მას ვინმე სვალი, რაც შესაძლოა გახდა კიდევ არც დღევანდელი მკვლელობის საბაბი. ცოტა ხნის წინ საგამოძიებო უწყება დატოვა გოგი ხატოევის ერთ-ერთმა მეზობელმა. მან განაცხადა, რომ რამდენიმე წლის წინ ის ნამდვილად იყო ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდი. ჩვენი ინფორმაციით ასევე საგამოძიებო უწყებაში იმყოფებოდა გოგი ხატოევის დისშვილი, რომელიც დღეს მკვლელობის ღამეს მასთან ერთად იმყოფებოდა. მან უშუალოდ გასროლის ხმა ვერ გაიგო, გარდაცვლილი ბიძის ცხედარი კი ნახა დილის 11 საათზე. მის კრიმინალურ ავტორიტეტზე თქვენ ამასთან დაკავშირებით რა ინფორმაცია გაქვთ, რა შეგიძლიათ გითხრათ? არაფერი ახალგაზრდობაში ვიცი რომ იყო და ახლა მე შემდგომში მე სხვა მისამართზე ვცხოვრობ ფაქტიურად და ვერაფერს ვერ ვიტყვი. ერთ ეზოში დავიბადეთ, გავიზარდეთ. თქვენ გარდაცვლის იცნობდით? ჩემი ბიძაშვილი იყო. ბოლოს როდის ესაუბრეთ? 5 წლის წინათ, არ მინახე. დღეს გავიგეთ რომ მოკლეს და წამოვედი. თქვენ ბოლოს როდის ნახეთ გარდაცვლილი უკაცრავად რო გითხრათ? დიდი ხანი არ მინახე. ნათესავი ვარ და გავიგეთ მოკლეს. მიზეზი რა არის? რას უკავშირებთ მოტივი, რა შეიძლება რა არ ვიცი. მეზობლები ვართ და მეგობრობდით. როდის ნახეთ ბოლოს? გუშინ ნახე სადღაც პირველ საათის. და რა გითხრათ, ამე პრობლემაზე? არაფერი, უბრალოდ ქუჩაში მანქანა გააჩერა, მოგესალმა, ჩაჯდა და წავიდა. რა პრობლემები ქონდა, რას? არანაირი. უბრალოდ ჩვენ თვითონაც გავაგნებულები ვართ, აი რა უნდა ყოფილიყო ისეთი და მაღაზია იყოს საუბარი. საიდან ვიცნობ რა ურთიერთობები ქონდა და ზუსტად იმას მეკითხებოდნენ, რასაც თქვენ მეკითხებით. გარდაცვლილი ბოლოს 3 დღეს ემიღა. სანამ გავიცნობდი, მანამდე ის იყო მასამართლები და ზუსტად არ გვისაუბრია ჩვენ რასთან დაკავშირებით. რა ურთიერთობა მქონდა, ეს აინტერესებდა. იმედსაც სიცხლის სამართლის კოდექსის 108 მუხლით მიმდინარეობს, რაც განზრახ მკვლელობას გულისხმობს.
გოგი რატიანის იგივე გოგი ხატოევის ცხედარი ტატეშვილის ქუჩაზე მის სახლში დღეს დილით აღმოაჩინეს. 61 წლის მამაკაცი ცეცხლსასროლი იარაღით არის მოკლული. მას სავარაუდოდ ჭრილობა თავის არეში აქვს მიყენებული. გავრცელებული ინფორმაციით ხატოევთან ერთად გუშინ ღამით სახლში იმყოფებოდა მისი დისშვილიც, რომელმაც გასროლის ხმა ვერ გაიგონა და მოკლული ბიძა მხოლოდ დილით აღმოაჩინა. სავარაუდოდ მკვლელმა მაყუჩიანი იარაღი გამოიყენა. მეზობლების ინფორმაციით ხატოევმა ცოლი დაახლოებით 5 წლის წინ მოიყვანა და ვარკეთილში ცოლის ბინაში ცხოვრობდა. რატომ გადაწყვიტა ღამით ვერაზე მდებარე ბინაში დარჩენა მეზობლებისთვის უცნობია. ამბობენ 5 საათზე რაღაც ხმაური შემოესმათ მეზობლებს და დილით უნახია 10-ზე თუ 11-ზე დიშვილმა ნახავა. მიხ მარტო ცხოვრობდა და უღლოდ ცხოვრობდა და ესეთი გაშორებული იყო და შემის შეფასებით არაჩვეულებრივი ადამიანი იყო, როგორც მეზობელი და ვიცნობდი, ძალიან დადებით პიროვნებად ვიცნობდი. ზედმეტად სალმიანი და ისეთი იყო რა. მე ახლა მე არ ვიცი, მაგრამ მე სადაც დავსწრები ვარ იქ საერთოდ აი ზანს დილობიანი და რაღაცა. ირკვევა, რომ 61 წლის ხატოევი წარსულში მრავალჯერ იყო ნასამართლები. ვებგვერდ პრაიმ კრაიმის ინფორმაციით კი გიორგი ხატოევი ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდი იყო, რომელსაც სტატუსი გაურკვეველი მიზეზით ჩამოერთვა. საიძე მითითებულია, რომ ხატოევი ვერაზე ყაზბეგის ქუჩაზე ცხოვრობდა. ამჟამად ყაზბეგის ქუჩა ერეკლე ტატიშვილის სახელს ატარებს, სადაც დღეს გოგი რატიანი მოკლეს. ის რომ ხატოევი ეგრეთ წოდებული კრიმინალური ავტორიტეტი იყო, ადასტურებენ მისი მეზობლებიც. ერთ-ერთი მათგანი დღეს ტევ-პირველს დაუკავშირდა და განუცხადა, რომ ხატოევის ბინა ეგრეთ წოდებული ქურდული გარჩევების ადგილი იყო. მაგას სამი გვარია გვარში. ხატოევით არის ცნობილი ვერაზე. კი ბატონო. მან თავი ვინმე შხული მოვიდოდა რომ იყო არიგებდა ყველას ეგეთი წესიერი ადამიანი. ადრე იყო ხატოვი, მე ხატიშვილათაც ამბობდნენ, მაგრამ ნუ აი ახლა რატიანად ჰქონდა გადაკეთება. ცოლის გვარი იყო რატიანი და ცოლის გვარზე გადავიდა. ბოლო წლები მე მგონი რაც ციხიდან გამოვიდა ბოლოს, არავის ესეთი რაღაცა არ გაგვიგია. ქურდებთან იყო, როგორც ჩანს ესე. ყველა ისე პატივისცემით ექცეოდა, რომ წარმოდგენილიც არ ჰქონდა საერთოდ თუ რამე სახელი ჰქონდა მაგას სხვა ზედმეტი. შინაგან საქმეთა სამინისტრო გამოძიების პირველ ეტაპზე მკვლელობის მოტივად შურისძიებას ასახელებს. ერთ-ერთ არაოფიციალურ ვერსიად კი დიდი ოდენობის ვალიც განიხილება. საქმეზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 108 მუხლით მიმდინარეობს, რაც განზრახ მკვლელობას გულისხმობს. და ჩვენ კვლავ ვუბრუნდებით მცხეთას. მცხეთის პოლიციაში ამ წუთებში ოკუპირებულ ცხინვალში 17 დღის წინ დაკავებული და შემდეგ გათავისუფლებული ლევან ქუტაშვილი და იოსებ პავლიაშვილი იმყოფებიან. ახლა შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე საუბრობს და ჩვენ მას პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. საინფორმაციო მოწოდება შეგიძლიათ 30. მე ვიწერ. ბატონო კახა რა ინფორმაციის მოწოდება შეგიძლიათ 30 წუთში. ერთი წამი. სამყაროა როგორია? კითხოს. შენ არ კითხე, ხო 10 წამი. გამოიწე. მეგობრებო, შემოდიხარ, გამოიწე. მე ცეთერში ვარ ხალხო რა ვქნა. სამყარო გოლაბარდებს. საგავშიდობის ის მისტია ისმით. მე შეგვიძლია გითხრათ, რომ გათავისუფლებული არიან საქართველოს მოქალაქეები ლევან ქუტაშვილი და იოსებ პავლიაშვილი. ისინი იყოფებიან საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლებად ტერიტორიაზე. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრო სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურთან და სხვა სახელმწიფო ინსტიტუტებთან ერთად მაქსიმალური გააკეთა იმისთვის, რომ მოხდარიყო ამ ახალგაზრდების დროული გათავისუფლება. ისინი დღეს უკვე იმყოფებიან ჩვენს კონტროლებად ტერიტორიაზე. როგორც მოგეხსენებათ, ისინი 22 თებერვალს დააკავა ოკუპირებულ ტერიტორიაზე დე-ფაქტო ხელისუფლების წარმომადგენლებმა დააკავეს და დღეს უკვე მოხდა მათი გათავისუფლება ჩვენ ტერიტორიაზე გადმოყვანა. არაფერი არ ეტყობათ,
აბსოლუტურად არაფერი არ ეთყობათ წამების კვალი არ აღინიშნებათ არანაირად. არანაირი წამების კვალი. ამ ეტაპზე არ არის ამ ესეთი კონკრეტული, როგორც მოგეხსენებათ, საქმე აღძრულია საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 100-მერვე 153 უხლების საფუძველზე მიმდინარეობს გამოძიება და დაველოდოთ პროცესებს. ეს გამოძიების პროცესის ფარგლებში მერე მოხდება დამატებითი ინფორმაციის მოპოვება. ამ ეტაპისთვის უცნობია მათი მხრიდან რამე დამატებითი ინფორმაცია ამ კუთხით მიღებული არ ყოფილა. აქვე დავამატებ, რომ მაქსიმალური კეთდება სახელმწიფო სტრუქტურების მხრიდან შინაგან საქმეთა სამინისტროს ჩართულობით და ასევე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ჩართულობით იმისთვის, რომ მოხდეს არჩილ ტატუნაშვილის ხედრის გონივრულ ვადებში გადმოსვენება. ჩვენ ჭიდრო კონტაქტი გვაქვს ოჯახთან და მაქსიმალურად გვერდში უდგავართ მათ. დიახ, ეს იყო შინაგან საქმეთა მინისტრი კახაბერ საბანაძე, რომელმაც კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ დიახ, მინისტრის მოადგილე უკაცრავად მან კიდევ ერთხელ აღნიშნა, რომ იოსებ პავლეაშვილის და ლევან ქუტაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია და ისინი თავს კარგად გრძნობენ, მათ არ აღენიშნებან წამების კვალი. ისინი ასევე აცხადებს, რომ საქართველოს ხელისუფლება აკეთებს ყველაფერს, რათა ასევე მოხდეს ტატუნაშვილის ხედრის გადმოსვენება. აქ ვითარება ჯერჯერობით მშვიდია. მე შევეცდები გავესაუბრო ბატონ სოზარს, ის ასევე იმყოფება აქ და ნახოთ რა დამატებითი დეტალის მოწოდება შეუძლია მას. ბატონ სოზარ, პირდაპირ ეთერში ხართ, თქვენ გაისაუბრეთ რა თქმა უნდა დაკავებულებს და შემდეგ გათავისუფლებულებს. ალბათ თავარი პირველ რიგში ის არის თუ როგორ გამოიყურებიან ისინი ასე პირველი შეხედვით რა შეგიძლიათ თქვათ მათი ჯანმრთელობის შესახებ. თავარია რომ ისინი არიან თავისუფლები, ოჯახის წევრებთან ერთად მოეცათ ტერიტორიის დატოვების საშუალება, სამუშაოების ჩააბარეს ხელში. ჯანმრთელობის ისინი არიან კარგად, რაც ვისაუბრეთ მათ აბსოლუტურად არ თქვენს რომ პირველი წუთი დამოყოლებული მათ მიმართ მოქცევა იყო ნორმალური. წამება, აზეცოლა, ასეთი რამე თვითონ დაკავებას რაც შეეხება, დაკავების დროსაც მათ მიმართ კონკრეტულად რამე პრეტენზია არ ყოფილა, რაღაც კითხვებს უსვამდნენ, ამ კითხვებზე ხომ მე არ მოყვები, იმიტომ რომ შეიძლება სამომავლო გამოძიებისთვის ხოსენდარეს. და თუ გაქვთ რაიმე ინფორმაცია დაკავების პროცესი როგორ მიმდინარეობს, ისი მოწოდება შეგიძლიათ ამ დროისთვის? ბუნებრივი ხალხმოვანია ჩვენ მათთან საუბრობთ, ეს არ არის ოფიციალური დაკითხვის პროცედურა, ჩვეულებრივი საუბარი იყო, ისინი ყვებიან დეტალებში ყველაფერს, რაც იცოდნენ, როგორც დაკავების მომენტში, ისე იმის შემდგომ დღეებში. იმას თავშევიდა, რომ ყველაფერს აკმაყოფილებენ, იმიტომ რომ ეს დეტალები, რაც ახლა ისინი პირად საუბარში ყოფიან, ხვალდაზე შეიძლება გამოძიებისთვის იყოს საინტერესო. დიახ, ბატონ სუზარ, თუ აქვთ მათ ინფორმაცია ტატუნაშვილთან დაკავშირებით, თუ მოგაწოდოთ თქვენ და იმას თავშევიდა ინფორმაციას. დიახ, და ზოგადად როგორ შეაფასებთ ამ ფაქტს? რატომ ჭიანურდებოდა მათი საქართველოს მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე გადმოსვლის? იცით რა, ყველაფერზე ჩვენ გაკეთებული გვაქვს არაერთი განცხადება ამ დღეების განმავლობაში, ამიტომ მთავარია რომ ალბათ რომ ისინი არიან თავისუფლები და პარალელურად მიდის მუშაობა იმ დროულად და უბრალოდ კიდევ ერთხელ შევიკავებ მეტი ინფორმაციის დავწერილთან ამ თემაში. მთავარია რომ ოჯახმა იცის ოჯახის შინაგან საქმეთა სამინისტროს უსაფრთხოების სამსახურიც ყოველდღიურად დაწვდის ინფორმაციას იმ მუშაობის შესახებ, რაც ხდება. დიახ, და ბოლო კითხვა, რამდენ ხანში მოხდება მათი ოჯახებში დაბრუნება? პატივისი ესენი ოჯახში არიან, ესენი უბრალოდ აქ არიან იმისთვის, რომ მართლა გასაუბრების შემდეგ უკვე მათ შეუძლიათ თავისუფლად დავიდნენ სახლში, ისინი გადმოვიდნენ აქ, იმიტომ რომ თავისუფლები არიან, ახლა არანაირი
პრობლემა მათ სახშტაბუნების აღარ. დიახ, ეს იყო სოზარ სუბარი, დევნილთა მინისტრი, რომელმაც მოგვაწოდა კიდევ ერთხელ ინფორმაცია მათი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ და ისინი დაკითხვის შემდეგ მცხეთის პოლიციას დატოვებენ და წილგანში ოჯახებს დაუბრუნდებიან. ის არ საუბრობს დეტალებზე, თუ რა ინფორმაცია აქვთ დაკავებულებს და შემდეგ გათავისუფლებულებს და ყვებიან თუ არა ისინი უწყების თანამშრომლებთან დატუნაშვილთან დაკავშირებით. ჩვენ რა თქმა უნდა ვრჩებით ისევ ადგილზე და მოვლენების განვითარების შესაბამისად დაგიბრუნდებით ეთერში. მადლობა რუსუდან გამოშვების მსვლელობის დროს ჩვენ კვლავ დაუბრუნდებით მცხეთას და მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ოკუპირებული ახალგორიდან დღეს გათავისუფლებული ლევან ქუტაშვილი და იოსებ პავლიაშვილი მცხეთაში პოლიციის განყოფილებაში იმყოფებიან. ამერიკის შეერთებულ შტატებში გაეროს ქალთა სტატუსის გამსაზღვრელი კომისიის სესიაზე მიიღებს მონაწილეობას საქართველოს დელეგაცია. ქართულ მხარეს პარლამენტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე თამარ ჩუგოშვილი უხელმძღვანელებს. დელეგაციის შემადგენლობაში არიან საპარლამენტო ოპოზიციისა და სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენლებიც. სესიის ფარგლებში ისინი ქვეყანაში არსებულ ქალთა მდგომარეობას და უფლებებზე ისაუბრებენ. გარდა ამისა, საპარლამენტო ოპოზიცია აპირებს საერთაშორისო საზოგადოებას არჩილ ტატუნაშვილის საქმე და რუსული ოკუპაციის შედეგები გააცნოს. საქართველოს დელეგაცია ორმხრივ შეხვედრებსაც გამართავს. ამ კომისიაზე ყოველთვის არის წარმოდგენილი საქართველო. წელსაც გვექნება საუბარი საქართველოში ქალთა უფლებების თაობაზე. ეს სესია ეძღვნება სოფელში ცხოვრები ქალების და გოგონების გაძლიერებას და შესაბამისად ჩვენ როგორც თვითონ ამ კომისიის ხდომაზე, ასევე ორმხრივი შეხვედრების ფარგლებში გვექნება საუბარი საქართველოში ამ თემატიკასთან დაკავშირებით მიღწეულ შედეგებს. გაეროში ჩასვლა და ჩვენ ნებისმიერი საერთაშორისო ვიზიტი არის შესაძლებლობა, რომ ვისაუბროთ ჩვენ გამოწვევებზე, უსაფრთხოების გამოწვევებზე. დღეს რა თქმა უნდა, ყველაზე მტკივნეული და ყველაზე მწვავე საკითხი ეს არის ტატუნაშვილის საკითხი, რუსეთის მხრიდან ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტის შელახვის საკითხი, ის სისასტიკე, რომელსაც დღეს რუსეთს ჩადის, ამიტომ ჩვენ გამოვიყენებთ ამას ორმხრივი შეხვედრებისთვის, იმისთვის, რომ კიდევ უფრო ხმამაღლა დავაყენოთ ტატუნაშვილის როგორც ეხლა მოგვარების საკითხი, ზოგადად ის, რომ მოხდეს აღკვეთა და პრევენცია რუსეთის მხრიდან ჩვენი სუვერენიტეტის შელახვის. ოფიციალური ვიზიტით ამერიკის შეერთებულ შტატებს ეწევა საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილის. ვიზიტის ფარგლებში პრეზიდენტს რამდენიმე მნიშვნელოვანი შეხვედრა ექნება, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესში და სენატში, სადაც ის რეგიონის უსაფრთხოებასა და საქართველოს წინაშე არსებულ გამოწვევებზე ისაუბრებს. საქართველოს პრეზიდენტი მონაწილეობას მიიღებს კონგრესში გამართულ კონფერენციაში ამერიკა-საქართველოს პარტნიორობა, რომელიც ატლანტიკური საბჭოს მხარდაჭერით იმართება. პრეზიდენტი ასევე საჯარო ლექციას წაიკითხავს ჯორჯთაუნის უნივერსიტეტში. ვიზიტი ამერიკის შეერთებულ შტატებში 16 მარტს დასრულდება. თავარი მიზანი შეერთებულ შტატებში მოგზაურობის არის კვლავ საქართველოს ეროვნული უსაფრთხოების საკითხებზე საუბარი. ჩვენ გვექნება რამოდენიმე ღონისძიება. ერთი ღონისძიება იქნება ამერიკის შეერთებულ კონგრესში, სადაც პრეზიდენტი ისაუბრებს რეგიონის უსაფრთხოებაზე, სადაც პრეზიდენტი ისაუბრებს საქართველოს წინაშე არსებულ გამოწვევებზე. იქნება ღონისძიება ამერიკის შეერთებულ სენატში, სადაც ანალოგიური გზავნილები ექნება საქართველოს პრეზიდენტს. იქნება რიგი მაღალი დონის შეხვედრები ამერიკის საკანონმდებლო ორგანოში, პრეზიდენტს ექნება საჯარო გამოსვლები. ფოთისა და ხობის მიტროპოლიტი მეუფე გრიგოლი სოციალურ ქსელში მრევლს მიმართავს. გავრცელებულ განცხადებაში მეუფე გრიგოლი დეკანოს გიორგი მამალაძესთან ეგრეთ წოდებულ მატროსოვის ციხეში შეხვედრას იხსენებს და აცხადებს, რომ მჟავდებულთან საუბარმა მას მძიმე შთაბეჭდილება დაუტოვა. მისი განცხადებით, ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმე არის მხოლოდ ნაწილი აისბერგისა, რასაც არსებული პრობლემების ერთობლიობა ქმნის. მეუფე გრიგოლი ასევე ეხმაურება პატრიარქის განცხადებას, რომლის მიხედვითაც ილია მეორემ ქვეყნის მდგომარეობა დაგორებულ ქვასში შეადარა. ის აღნიშნავს, რომ არსებული საფრთხეების ფონზე ამ ლოდის გაჩერება შეუძლებელი იქნება. პატრიარქის განცხადებას დღეს სასულიერო პირების სამებაშიც გამოეხმაურნენ. იქ მოსმენილმა ღრმად დაგვაფიქრა არაერთ საკითხზე, არაერთ ადამიანზე, ეკლესიის მდგომარეობაზე. დეტალებში არ შევალთ და ვერ შევალთ, მაგრამ ის კი უნდა ვთქვათ, რომ ბოლო დროს განვითარებულმა მოვლენება დაგვანახა, თუ რაოდენ ღრმა გასაცდელშია ჩვენი ადგილობრივი ეკლესია. სამწუხაროდ ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმე არის მხოლოდ ნაწილი იმ აისბერგისა, რასაც ქმნის ჩვენს წინაშე არსებული პრობლემების ერთობლიობა. თიდან მართლაც დაგორდება ის ლოდი, რომლის შესახებაც მისმა უწმინდესობამ საქართველოს საპატრიარქოში
9 მარტს ფსიქოლოგებთან გამართულ შეხვედრაზე ისაუბრა და მისი შეჩერება მართლაც შეუძლებელი გახდება. ადამიანები რაღაცას ცდილობთ რომ გააკეთონ, და რაღაცა უბრუნდებათ ძალიან ცუდად ეს ყველაფერი, ეს სიკეთე და მესმის ძალიან კარგად, რაც ძანა მესმე უწმინდესობა. რეალმა უნდა გაიგოს ისე, რომ შემოკრას საკუთარ თავში განგაში იზარებს და თქვას, რომ რაღაცას ისე სწორად არ ვაკეთებ და აუცილებლად უნდა დაიწყოს სხვანაირად ფიქრი. უფრო დაუახლოვდეს ღმერთს. დიდი მარხვის მესამე კვირა დღეს მართლმადიდებელი ეკლესია ჯვრის თაყვანისცემას აღნიშნავს. სამების საკათედრო ტაძარში დღეს წირვა ლოცვა ტრადიციულად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა აღავლინა. წირვის დასრულების შემდეგ ილია მეორე მრევლს ქადაგებით მიმართა და ჯვრის მნიშვნელობაზე ისაუბრა. პატრიარქის თქმით, განსაცდელი ადამიანისთვის ღვთისგან ბოძებული ჯვარია. ჩვენ კვლავ ვუბრუნდებით მცხეთას და რუსუდან დუმბაძეს. რუსუდან, შენ პირდაპირ ეთერში ხარ, გისმენთ? დიახ, ჩვენ ახლა შემოგვიერთდება მცხეთის პოლიციასთან ქეთევან ციხელაშვილი და მასთან გადავალთ კითხვით. ქალბატონ ქეთევან, თუ გაქვთ ინფორმაცია, როდის გაათავისუფლეს საქართველოს ორი მოქალაქე და რამდენი ხანია რაც დაკითხვაზე იმყოფებიან? დიახ, თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენი ორი თანამოქალაქე იოსებ პავლიაშვილი და ლევან ქუტაშვილი იმყოფებოდნენ ახალგორში. დღეს მათ მიეცათ შესაძლებლობა, რომ გადმოსულიყვნენ საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე. ისინი არიან უსაფრთხოდ, მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა არის ნორმალური, თვითონ ამბობენ, რომ თავს გრძნობენ ნორმალურად. ისინი არიან თავისუფალი, რაც მთავარია და აქვთ უკვე შესაძლებლობა, რომ დაუბრუნდნენ საკუთარ ოჯახებს, რაც იყო მათი სურვილი ამდენი დღის განმავლობაში და ბუნებრივია ჩვენი სურვილი და მცდელობის ძალიან დიდი საგანი ყველა შესაძლო არხით, რომ მოხერხებული იყოს სწორედ მათი გათავისუფლება. თქვენ თუ შეგიძლიათ მოგვაწოდოთ ინფორმაცია, რა ინფორმაციას ფლობენ ისინი, რაზე საუბრობენ, ან დაკავების დეტალებზე თუ გაქვთ თქვენ რაიმე ინფორმაცია, რა ვითარებაში დააკავეს? ჩვენ რახან ახლა ფაქტობრივად ცოცხალ რეჟიმში მუშაობთ და კომუნიკაციობთ თქვენთან, გქონდა შესაძლებლობა, რომ ისინი გვენახა პირადად და მოგვეკითხა მათი მდგომარეობა. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი სწორედ ის გახლავთ, რომ ისინი ახლა არიან ნორმალურად და უსაფრთხოდ და მათ ჯანმრთელობას არ ემუქრება არანაირი საფრთხე. სხვა ინფორმაციას ამ ეტაპზე მე ვერ ვფლობ და შესაბამისად ვერ გაგიზიარებთ. კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ახლა არის ის, რომ ისინი არიან თავისუფალი, მაგრამ ამავდროულად ცხადია, ჩვენ დღის წესრიგში რჩება ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც უკავშირდება არჩილ ტატუნაშვილის ცხედრის ოჯახისათვის გადაცემას. და მე მინდა გამოვთქვა იმედი დღეს, რომ აი ასეთი ამდენი მექანიზმის გააქტიურების შედეგად, რაც მიმდინარეობს ამ ხელმუშაობის შედეგად, რაც მიმდინარეობს ფაქტობრივად 23 თებერვლიდან შესაძლებელი გახდება, რომ ეს საკითხიც მოგვარდეს მალე. ქალბატონო ქეთევან, თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორ შეაფასებთ საერთოდ ამ ფაქტს, რატომ ჭიანურდებოდა ამდენი კვირის განმავლობაში მათი გადმოცემა საქართველოს? მე ამას ამ ეტაპზე ვერ შევაფასებ. თქვენიცით, რომ ჩვენი მოთხოვნა თავიდანვე გახდათ ის, რომ ისინი ყოფილიყვნენ გათავისუფლებული. მათი დაკავებიდან რამდენიმე დღის შემდგომ ისინი გათავისუფლებული იყვნენ ცხინვალის იზოლატორიდან და იმყოფებოდნენ მას შემდეგ ახალგორში, რადგან ისინი არიან ახალგორელები, მათ აქვთ იქ სახლი საკუთარ მშობლებთან, მაგრამ არ ჰქონდათ შესაძლებლობა კომუნიკაციისა და მით უფრო გადმოსვლისა საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე. მათ არ ჰქონდათ საბუთები, ეგრეთ წოდებული გადასვლისათვის საშვები და მათ დაუბრუნდათ ეს საბუთები და ამის შემდგომ უკვე მოახერხეს გადმოსვლა საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე და ისინი აქ იმყოფებიან ახლა. როდის შეძლებენ ისინი დაბრუნებას წილგან? ალბათ ეს მომავლის საკითხია. ჩვენ ისინი ახლა გადმოვიდნენ და მათი მთავარი პრიორიტეტი, როგორც თავადაც გითხეს, გახლავთ ის, რომ თავიანთ ოჯახებს, ნაწილს ოჯახისა, რომელიც აკყავთ, ისინი მუდმივად აქეთ ცხოვრობენ, მათ შეხვდნენ.
დიდი მადლობა, ეს იყო ქეთევან ციხელაშვილი. ჩვენ გამოშვების მსვლელობისას დაგიბრუნდებით კიდევ მეტი დეტალით და ინფორმაციით ჩვენ ვრჩებით მცხეთის პოლიციასთან, სადაც საქართველოს ორი მოქალაქე არჩილ იოსებ ტატუნაშვილი და იოსებ პავლიაშვილი და ლევან ქუტაშვილი იკითხებიან. ისინი დღის მეორე ნახევარში გაათავისუფლა საოკუპაციო რეჟიმმა და მათ მისცეს საქართველოს მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე გადმოსვლისთვის საჭირო საბუთები. ჩვენი გადამღები ჯგუფები კვლავ რჩებიან მცხეთაში და გამოშვების მსვლელობის დროს დაუბრუნდებით მათ. ყველა ამბავი კარგია საზოგადოებრივი მაუწყებლის შენობასთან ინსტალაცია დადგეს, რომლის ავტორიც გიორგი გაგოშიძეა. ავტორი ამ ქმედებით გამოხატავს საკუთარ დამოკიდებულებას და ინტერნეტ გამოცემებთან ამბობს, რომ ნახატი საზოგადოებრივი მაუწყებლის მიერ გაშუქებულ რეალობას ასახავს. აფაქიძის ქუჩის მცხოვრებლებმა მორიგი საპროტესტო აქცია გამართეს. ადგილობრივების თქმით, კომპანია ტიფლის ბიზნეს ცენტრის საცხოვრებელი კორპუსის მშენებლობას დარღვევებით ახორციელებს. აქციის მონაწილეები თბილისის მერთან შეხვედრას და პროექტის შეცვლას ითხოვენ. ადგილობრივები თვლიან, რომ თბილისის მერს აღნიშნულ სამშენებლო სამუშაოების შესახებ არასწორი ინფორმაცია აქვს. აქციას დღესვე გამოეხმაურა თბილისის მერი. კახაკალაძის თქმით, ის იმყოფებოდა აღნიშნულ მშენებლობაზე და არანაირი დარღვევა არ იკვეთება. მიუხედავად ამისა, კახაკალაძე მოსახლეობასთან შესახვედრად მზად არის. არქიტექტურის სამსახურმა და მერიის სამსახურმა ვერ შეძლო ინვესტორთან მოლაპარაკებაზე დასულიყო, ასევე ვერ შეძლო ჩვენი ბევრი მოთხოვნიდან გამომდინარე რომ შეგხვედრო და აქ მართლაც იყო 4 სართულიანი მათემატიკის ინსტიტუტი, რომელიც იყო ძალიან ლამაზი შენობა და ჰქონდა ძალიან დიდი ეზო. მართლაც მოხდა ამ შენობის დანგრევა და მართლაც შენდება ორი მაღალი კორპუსი ძალიან ახლოს ჩვენ კორპუსთან, სადაც სახაძრო მანქანა ელემენტარულად ვერ მიუდგება და დარღვეული აბსოლუტურად ყველანაირი უსაფრთხოების წესები. თვითონვე აქვს რამდენჯერმე მერს განცხადება გაკეთებული, რომ ნუ გადავაქცევთ ჯუნგლებად და ნუ გადააქცევს ბატონო ჯუნგლებად მობრძანდეს და ადგილზე შეამოწმოს. რა ხდება? არქიტექტურის სამსახურმა გითხრა, რომ ეს ყველაფერი კანონის ფარგლებშია. თურმე კანონიერი ყოფილა, რომ ჩვენ არ გქონდეს მზე, არ გქონდეს დღის სინათლე, არ გქონდეს იმის რომ ხანძრის შემთხვევაში სახანძრო მანქანა ჩვენამდე შემოვიდეს. ამ კონკრეტულ ადგილზე იყო მათემატიკის ინსტიტუტი. მოხდა ამ შენობის დემონტაჟი და იგივე მოცულობის შენობა ნაგებობა კეთდება. არანაირი პრობლემა არ არსებობს და არანაირი საფუძველი არ არის იმისა, რომ ეს კონკრეტული პროექტი შეჩერდეს. იქ რომ საუბარი იყოს, რომ რაღაც გადამეტებით ხდება მშენებლობა, მაგალითად სიმაღლეში მიდიან, ვიდრე იქ შენობა ნაგებობა იყო, ან მოცულობა მეტია, მასშტაბი მეტია, რა თქმა უნდა, მესმის მაშინ შეგვიძლია განვიხილოთ, მაგრამ კეთდება იგივე ზომის შენობა ნაგებობა. ეს კონკრეტული შენობა ნაგებობა, რომელიც უნდა განხორციელდეს, ნანახი მაქვს ყველაფერი, თუ მოსახლეობას კიდევ ერთხელ ჭირდება ახსნა განმარტება, რა თქმა უნდა, ჩვენ მზად ვართ. მერიის კარი ყოველთვის ღია, ჩვენ უამრავ ადამიანს ხვდებით, სხვათა შორის უამრავ ადამიანს, ვინც აპროტესტებს, მათაც ხვდებით და უხსნით რეალურად არსებულ სიტუაციას და არც ისინი იქნებიან გამონაკლისი. ცეცხლსასროლი იარაღი დაჭრეს მამაკაცი დედოფლის წყაროში. 43 წლის მამაკაც საკუთარმა თანასოფლელმა ცეცხლსასროლი იარაღიდან ჭრილობა მარჯვენა მხარის არეში მიაყენა. არსებული ინფორმაციით ინციდენტი მწყემსებს შორის ურთიერთშელაპარაკების ნიადაგზე მოხდა. დაშავებული თავდაპირველად დედოფლის წყაროს რაიონულ საავადმყოფოში გადაიყვანეს, თუმცა შემდეგ მისი თბილისში გადმოყვანა გახდა საჭირო. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით გამოძიება 118 მუხლით დაიწყო, რაც სხეულის განზრახ ნაკლებად დაზიანებას გულისხმობს. მოყვანილი იყო SSD 112-ის მიერ, აღინიშნებოდა მარჯვენა მხრის ქვემო მესამედში და იდაყვის სახლის არეში დიდი ზომის სასასრული ჭრილობა. რენტგენოლოგიურად დადგინდა, რომ მარჯვენა მხრის ქვემო მესამედში მრავალფრაგმენტარული დამსხვრეული მოტეხილობა იდაყვის სახლის დაზიანებით. აქ ჩაუტარდა ჭრილობის პირველადი ქირურგიული დამუშავება. საჭიროდ იქნა მიჩნეული, რომ ავადმყოფის საჭიროებს შემდგომ პუნელობა სპეციალიზებულ კლინიკაში. სიღნაღის მუნიციპალიტეტში სოფელ მაშნაარში სკოლა გაქურდეს. არსებული ინფორმაციით წაღებულია 2 კომპიუტერი, გატეხილია ინფორმატიკის კაბინეტის კარი და დაზიანებულია გისოსები. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით მომხდარზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 177 მუხლით მიმდინარეობს, რაც ქურდობას გულისხმობს.
აღებულია 2 კომპიუტერი, გატანილია ინფორმატიკის კაბინეტიდან მეორე სართულზე მდებარეობს ეს ოთახი. აქვს გისოსები ამ ოთახის შესაბამისად და ქონდა 2 ბოქლომი. 2 საათზე გაუკეთებია ღამის 2 საათზე შემოვლა, ანუ შემდეგ ვერ გაიგო ფაქტიურად. და დილით ნახა რომ ეს ფაქტი იყო მომხდარი. სკოლა მოძველებული სკოლა ჩასმული არის ეხლა გადმოგვეცა ჩვენ სკოლების რეაბილიტაცია და უნდა მაქსიმალურად შევეცადოთ რომ სადაც კომპიუტერები იქნებოდა ძვირფასი ნივთები ისინი დაცული იყოს. ჩვენს მაქსიმალურად ყველაფერს გავაკეთებთ რომ არ შეეშალოთ ხელი სწავლის პროცესში მოსწავლეებს და ყველანაირად დახმარებას გავუწევთ. 2016 წელს შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნებში რუსეთის ჩარევის შემდეგ სამთავრობო და კერძო სექტორში რუსეთის დეზინფორმაციის და პროპაგანდის წინააღმდეგ არაერთი ინიციატივა დაიწყო. ვაშინგტონში ატლანტიკური საბჭოს მიერ გამოქვეყნებული ანგარიშის ავტორები ამბობენ, რომ პროპაგანდაზე პასუხად ქვეყნის ყველა სექტორი უნდა გაერთიანდეს. ამ თემაზე გამართულ დისკუსიას ამერიკის ხმის ჟურნალისტი დაესწრო. რამდენიმე თაობის წინ შეერთებულ შტატებში ჰქონდა საჯარო განცხადებების ტრადიცია, რომელიც უცხო ქვეყნის პროპაგანდას ეხებოდა. ჩემი აზრით, დღეს მთავრობა ნაკლებ სანდო იქნება. ამიტომაც მგონია, რომ პროპაგანდასთან ბრძოლის საქმეში ზევიდან წამოსულ ინიციატივებზე ეფექტური ქვედა დონეებზე მიღებული გადაწყვეტილებები იქნება. ხალხის განათლებაში სოციალური ქსელები და კერძო კომპანიები უნდა ჩაერთონ და ზოგადად მედია წიგნიერება სასწავლო პროგრამის ნაწილი უნდა იყოს. ეს გრძელი პროცესია. პროპაგანდასა და დეზინფორმაციაზე საუბარს რუსეთით ვიწყებთ, თუმცა ეს მხოლოდ რუსეთს არ ეხება. დასავლური ღირებულებების შელახვას სხვა სახელმწიფოები და არასახელმწიფო აქტორებიც ცდილობენ. აუცილებელია ჩვენს დემოკრატიებში შეიქმნას უფრო ძლიერი მედეგობა, რომლითაც თავიდან ავიცილებთ სამომავლო ჩარევებს. ჩვენ მქონდა მედეგობა ცივი ომის დროს, უფრო მეტი რესურსი და სამთავრობო სააგენტო მუშაობდა ამ საკითხებზე. უფრო მეტი იცოდა საზოგადოებამაც კომუნისტურ პროპაგანდაზე. ჩვენი ლიდერები ამაზე საუბრობდნენ. ვფიქრობ, ახლაც ასევე უნდა ვიმოქმედოთ. სარატოვის ოლქში რუსეთის უსაფრთხოების ფედერალურმა სამსახურმა ტერორისტული აქტი აღკვეთა. რუსეთის სპეცსამსახურების ინფორმაციით დაკავების მცდელობის ეს მანქანაში მყოფმა დამნაშავეებმა პოლიციას შეიარაღებული წინააღმდეგობა გაუწია. ორ მხრივის როლისას კი ეჭვმიტანილები დაიღუპნენ. უწყების ინფორმაციით შხრეკის დროს ამოღებულია ხელნაკეთი ასაფეთქებელი მოწყობილობა, რომლის სიმძლავრე 3 კილოგრამი ტროტილის ექვივალენტური იყო. ბერლინში მეჩეთზე თავდასხმა მოხდა. ბერლინში დაუდგენელმა პირებმა მეჩეთი დაწვეს. ადგილობრივი მედიის ცნობით ღამით 3-მა უცნობმა ახალგაზრდამ თურქული მეჩეთის ფანჯრები ჩაამტრუია და შენობას ცეცხლი წაუკიდა. პოლიციის მისვლამდე ბოროტ მოქმედებმა მიმალვა მოახერხეს. მეხანძრეებმა მეჩეთში ცეცხლი მალევე ჩააქრეს, თუმცა შენობის ერთ-ერთი ნაწილი მთლიანად დაიწვა. ავსტრალიის ჩრდილოეთში გადაუღებელი წვიმები, წყალდიდობა და ძლიერი ქარი დაატყდა თავს. სტიქის შედეგად ჩახერგილია რამდენიმე მნიშვნელოვანი ავტომაგისტრალი, დაიტბორა 200-მდე სახლი, განხორციელდა მოსახლეობის ევაკუაცია, დაიხურა სასწავლო დაწესებულებები. ხელისუფლება ადასტურებს, რომ წყალდიდობამ უზარმაზარი ზიანი მიაყენა შაქრის ლერწმის პლანტაციებს. პრინციპული მატჩი ოკუპანტ ქვეყანასთან და ქართული ბორჯღალოსნების კიდევ ერთი ღირსეული გამარჯვება. ქართული მორაგბეები მოედანზე შავი სამკლაურებით გავიდნენ და არჩილ ტატუნაშვილის ხსოვნას პატივი მიაგეს. ბორჯღალოსნებმა რუსეთის ნაკრები მე-20-ით ბონუსით 20 ქულის სხვაობით 29-9 დაამარცხეს. მატჩი პირველივე წუთებიდან დაძაბულ ბრძოლაში წარიმართა. ქართულმა მორაგბეებმა 4 ლელოს დადება შეძლეს. ბორჯღალოსნებმა რაგბი ევროპის ჩემპიონატზე 4-ით ჩატარებული მატჩიდან 4-ვე მოიგეს და სატურნირო ცხრილში ლიდერობა განიმტკიცეს. ბორჯღალოსნები ტურნირის შეხვედრას რუმინეთთან 18 მარტს დინამო არენაზე 16 საათზე გამართავენ და ანთიმოზივერიელის თასის დაბრუნება შეეცდებიან. შემოჭეს ლაშა ხმალაძე და შეიძლება ამ ლელოს გატანა და ლელო გაიტანა სიჭინავამ. 29 გავს იმას, რაც ჩვენ გვინდოდა, ცხადია და რაც სკენაც მივდიოდი.
გავიმარჯვეთ, მივაღწიეთ ჩვენ სასურველ შედეგს, რაც ძალიან სასიხარულოა ბონუს გოლით მოვიგეთ. რა თქმა უნდა, ამინდის გამო თამაშის ხარისხი არ იყო ისეთ კარგი, როგორიც მაყურებელს და ჩვენ გვინდოდა. რაც შეეხება შემდეგ თამაშს, რუმინეთთან გვაქვს და ძალიან მნიშვნელოვანი თამაშია, ფინალია ფაქტიურად და ძალიან მნიშვნელოვანია ხალხის მხარდაჭერა, გვერდში დგომა და დიდი იმედი გვაქვს ჩვენ და ბიჭებს, რომ მოედანი გაივსება და მე-16 იქნება დინამოს. რუმინეთთან წინააღმდეგ ჩვენ გვჭირდება გულშემატკივრის მხარდაჭერა. ამიტომ ყველას მოუწოდებ ერთად გავასწროთ დინამო. ეტკვირაში ფინალია დინამო არენაზე, რუმინეთის წინააღმდეგ და ძალიან დაგვჭირდება გულშემატკივრის თანადგომა. ამ წუთებში ჩვენ დევნილთა სამინისტროს მიერ გადაღებულ კადრებს გთავაზობთ მცხეთის პოლიციის შენობიდან. ოკუპირებული ახალგორიდან დღეს გათავისუფლებული ლევან ქუტაშვილი და იოსებ პავლიაშვილი მცხეთაში პოლიციის განყოფილებაში ამ დრომდე იმყოფებიან. ისინი საქართველოს მინისტრთა კაბინეტის წარმომადგენლებმა მოინახულეს. შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი ქეთევან ციხელაშვილი აცხადებს, რომ გათავისუფლებულები თავს კარგად გრძნობენ და მათ ჯანმრთელობის პრობლემები არ აქვთ. ქუტაშვილი და პავლიაშვილი ოკუპირებულ დაბაში იმყოფებოდნენ, თუმცა დე-ფაქტო რეჟიმის წარმომადგენლებმა მათ დოკუმენტები ჩამოართვეს და საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირება ტერიტორიაზე გადმოსვლის საშუალებას არ აძლევდნენ. უკანონო პატიმრობიდან გათავისუფლებულები თავს კარგად გრძნობენ, სხვა დეტალები ჯერჯერობით უცნობია. აი აქეთ რა. მე მინდა დაგიდასტუროთ პირველ რიგში, რომ ჩვენი ორი თანამოქალაქე იოსებ პავლიაშვილი და ლევან ქუთაშვილი არიან თავისუფალი, ისინი იმყოფებიან აქ საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირება ტერიტორიაზე. ისინი დღეს გადმოვიდნენ ახალგორიდან და თავს გრძნობენ ნორმალურად. როდის მიიღეთ დღის მეორე ნახევარში? დიახ, თუ ამას ნიშნობა, ის დღეს დატოვეს ახალგორის ტერიტორია და გადმოვიდნენ სწორედ ახალგორის ეგრეთ წოდებული გადასასვლელი პუნქტიდან. დაგდაშულთან დაკავშირებით რამის ხომარღვებიან? ამ ეტაპზე ჩვენ არ გვაქვს რაიმე სხვა ინფორმაცია, ფაქტობრივად ცოცხალ რეჟიმში გაწვდით ინფორმაციას და რა თქმა უნდა ყველაზე მნიშვნელოვანი გახლავთ ის, რომ ეს ადამიანები არიან თავისუფალი, ეს ადამიანები არიან უსაფრთხოდ, მათ არ აქვს ჯანმრთელობის პრობლემები და მათ ექნებათ შესაძლებლობა, რომ დაბრუნდნენ საკუთარ ოჯახში. თუ გაქვთ ინფორმაცია რა პრობლემებში დააკავეს მათგან? ამ ეტაპისთვის მე სხვა ინფორმაცია არ მაქვს სამწუხაროდ, რომელიც შემიძლია გაგიზიაროთ. შესაბამისად, კიდევ ერთხელ ამბობ, ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ პირადად მომეცა მე შესაძლებლობა, რომ მოვინახულო ისინი, გავესაუბრო მდგომარეობის შესახებ და ისინი თავს გრძნობენ ნორმალურად. და რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან მისასალმებელი. თუმცა თქვენ იცით, რომ ჩვენი მიმდინარე მნიშვნელოვანი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, რაც დღის წესრიგში გვაქვს, ეს არის არჩილტატუნაშვილის ხედრის გადაცემა ოჯახისათვის და მინდა იმედი გამოვთქვა, რომ ეს საკითხიც მალე მოგვარდება. არჩილტატუნაშვილთან ერთად დაკავებული ორი ჩვენი თანამოქალაქე, იოსებ პავლიაშვილი და ლევან ქუტაშვილი არიან გათავისუფლებულები, მას მიეცათ საშუალება, რომ დაეტოვებიათ ოკუპირებული ტერიტორია და დღეს არიან მცხეთაში, თავის მშობლებთან ერთად გადმოვიდნენ. ამ წუთში მიმდინარეობს მუშაობა იმაზე, რომ არჩილტატუნაშვილის ხედრის გადმოსვენებაც მოხდეს დროულად. სამწუხაროდ ახლა მეტ ინფორმაციას ამ წუთში ვერ მოგაწვდით, იმიტომ რომ ამ წუთში ვესაუბრებოდით ამ ადამიანებს და უბრალოდ შეუძლებელია ამ წუთში უფრო მეტზე ლაპარაკი. მათ რა ინფორმაცია აქვთ, რა ვითარებაში მოხდა, რატომ დააკავეს ისინი, თუ შეგიძლიათ ეს ვერაფერზე ამ წუთში ვერ გეტყვით, იმიტომ რომ რასაც ყვებიან, რაც მათ იციან, ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს საინტერესო გამოძიებისთვის მომავალში და ზედმეტის მისგან თავ შევიკავოთ. ერთი თვალის შეხედვით, ბადმოსულზარ როგორ მდგომარეობაში არიან, ეს მაინც გითხარით, აი მათი თვითონ კარგად არიან, არაფერი არ სჭირდება. გათავისუფლებული არიან საქართველოს მოქალაქეები ლევან ქუთაშვილი და იოსებ პავლიაშვილი. ისინი იმყოფებიან საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირებულ ტერიტორიაზე. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრო სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურთან და სხვა სახელმწიფო ინსტიტუტებთან ერთად მაქსიმალური გააკეთა იმისთვის, რომ მომხდარიყო ამ ახალგაზრდების დროული გათავისუფლება. ისინი დღეს უკვე იმყოფებიან ჩვენს კონტროლირებულ ტერიტორიაზე. როგორც მოგეხსენებათ, ისინი 22 თებერვალს დააკავა
ოკუპირებულ ტერიტორიაზე დე-ფაქტო ხელისუფლების წარმომადგენლებმა დააკავეს და დღეს უკვე მოხდა მათი გათავისუფლება ჩვენ ტერიტორიაზე გადმოყვანა. წამების კვალი არ აღინიშნებათ არანაირად. საქმე აღძრულია საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 100-მერვე და 153-მე უხლების საფუძველზე მიმდინარეობს გამოძიება და დაველოდოთ პროცესებს. მაქსიმალური კეთდება სახელმწიფო სტრუქტურების მხრიდან, შინაგან საქმეთა სამინისტროს ჩართულობით და ასევე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ჩართულობით იმისთვის, რომ მოხდეს არჩილ ტატუნაშვილის ხედრის გონივრულ ვადებში გადმოსვენება. ჩვენ ჭიდრო კონტაქტი გვაქვს ოჯახთან და მაქსიმალურად გვერდში უდგავართ მათ. ჩვენ კვლავ უბრუნდებით ჩვენ ჟურნალისტ რუსუდან დუმბაძეს, რომელიც ბოლო ინფორმაციას მოგვაწვდის ახლა კვლავ პირდაპირ ეთერში. რუსუდან გისმენთ. დიახ, იოსებ პავლიაშვილის და ლევან ქუტაშვილის დაკითხვის პროცესი ჯერ არ დასრულებულა, ისინი რამდენიმე საათის განმავლობაში უკვე მცხეთის პოლიციაში იმყოფებიან და უწყების თანამშრომლებს უყვებიან მათი დაკავების დეტალებს, ასევე მათ სავარაუდოდ უნდა მოუყვნენ მათ ტატუნაშვილთან დაკავშირებული ინფორმაცია. მე გეტყვით, რომ იოსებ პავლიაშვილი და ლევან ქუტაშვილი 23 თებერვალს ახალგორში დააკავეს და შემდეგ ისინი მალევე გაათავისუფლეს, თუმცა მათ საქართველოს მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე გადმოსვლისთვის საჭირო საბუთები ჩამოართვეს და უთხრეს, რომ გამოძიების დასრულების შემდეგ დაუბრუნდებოდათ. ამ დროის განმავლობაში ჩვენ ვესაუბრებოდით მათი ოჯახის წევრებს, ისინი ამბობდნენ, რომ მათ არანაირი კონტაქტი არ ჰქონდათ ოჯახის წევრებთან, ამის საშუალებას საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლები მათ არ აძლევდნენ და როგორც უკვე გითხარით, დღის მეორე ნახევარში საქართველოს ორი მოქალაქე საოკუპაციო რეჟიმმა გაათავისუფლა. რამდენიმე საათია ისინი უწყების შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლების კითხვებს პასუხობდნენ. აქ ასევე იმყოფებიან მთავრობის წარმომადგენლები, მათ ჰქონდათ საშუალება პირადად გასაუბრებოდნენ მოქალაქეებს. ისინი ჩვენთან საუბარში აღნიშნავენ და ირწმუნებიან, რომ მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა არის სტაბილური, ისინი თავს კარგად გრძნობენ და სხვა დეტალების მოყოლისთვის ისინი თავს იკავებენ. მე ასევე გეტყვით, რომ მე მაყურებელს ვეტყვი, რომ მათ შეუძლიათ თვალი გვადევნონ Facebook გვერდზე მათი გათავისუფლების შესახებ და შემდეგ უკვე წილკანში დაბრუნების შესახებ ისინი Facebook live-ით შეიტყობენ. მადლობა რუსუდან დუმბაძე მუშაობს მცხეთაში. ჩვენი გადამღები ჯგუფები რჩებიან ადგილზე და თქვენ ტბ პირველის Facebook გვერდზე შეგიძლიათ პირდაპირ ეთერს უყუროთ და დამატებითი ინფორმაცია გაიგოთ. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. საინფორმაციო გამოშვება დღეს ამით დასრულებულია. მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის.